რაგა ხსენდებათ პირველი კომფორტული 60-ის ხსენებისას ამ კითხვაზე ადამიანების უმეტესობას სპორტული სტილის ტანსაცმლის ასოციაცია უჩნდება. ჯანსაღი ცხოვრების მიმდევრებისთვის, ვარჯიშისა თუ უბრალოდ კომფორტული 60-ის მოყვარულებისთვის სპორტკლუბი ის ადგილია, სადაც აღმოაჩენს ყველაფერს, რაც დარბაზში, ან თუნდაც სახლის პირობებში ვარჯიშისთვის გამოადგება. Sportuli multibrandული მაღაზია Sportlabi ხარისხიანი პროდუქციითა და მრავალფეროვანი ასორტიმენტით იგვეხნის. Სავაჭრო სივრცეში წარმოდგენილია როგორც სპორტული სამოსი და ფეხსაცმელი, ასევე ყველა ის საჭირო ინვენტარი, რაც ვარჯიშს კიდევ უფრო კომფორტულსა და ხალისიანს გახდის. Საცურაო აქსესუარები, ჩოგბურთის, ფეხბურთის, რაგბისა თუ კალათბურთის ბურთები, სავარჯიშო ლეიბები, ლახტი თუ ჰულაჰუპი. სპორტლაბი არის სივრცე, სადაც მისთვის საჭირო ნივთს აღმოაჩენს როგორც ფეხბურთელი, ასევე რაგბისტი, კალათბურთელი, მოცურავე, მოყვარული თუ პროფესიონალი სპორტსმენი. Მაღაზია სპორტკლუბში წარმოდგენილი გვაქვს სხვადასხვა სახის პროდუქცია, როგორც მამაკაცის სპორტულები, ასევე ბავშვის და ქალის სპორტულები. ქალის სპორტულები შეგიძლიათ შეიძინოთ როგორც ტოპები, ასევე შეგიძლიათ შეიძინოთ ელასტიკები. გვაქვს ასევე მაღაზიაში წარმოდგენილი ჩანთები. Ну, თქვენი ვარჯიში რომ იყოს უფრო კომფორტული და უფრო ენერგიულად რომ მივარჯიშოთ, წარმოდგენილი გვაქვს ასევე სავარჯიშო პარალონები, განტელები, გვაქვს ასევე ჰულაჰუპები, ასევე გვაქვს ლახტები და ну, ყველა ის აქსესუარი, რომელიც შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ ვარჯიშის დროს. Имисатვის რომ ყოველთვის ფორმაში იყოთ, ფეხით სიარულიც არ დაივიწყოთ. Амисатვის კი, რა თქმა უნდა, ხარისხიანი, გამძლე ფეხსაცმელია საჭირო. სპორტკლუბში მისულ მომხმარებელს მსოფლიო წამყვანი ბრენდების უახლესი კოლექციების ფეხსაცმელიც დახვდება. მაღაზია სპორტკლუბში წარმოდგენილი გვაქვს სხვადასხვა სახის ბოტასები, გვაქვს როგორც კალათბურთის ბოტასები, ასევე წარმოდგენილი გვაქვს ფეხბურთის ბოტასები. ჩვენთან მისულ მომხმარებელს შეუძლია მომზადოს და შეიძინოს როგორც ბავშვის ზომები, ასევე სხვადასხვა მოდელი ფეხსაცმელი. გვაქვს ადგილზე წარმოდგენილი როგორც ირმინგის მოდელი, ასევე ჯორდან 34-ები და სხვადასხვა მოდელი, რომელიც გვაქვს ყველა ზომაში. მაღაზიაში ამ რომელი მოდელიც ამ ეტაპზე არ გვაქვს, შეგიძლიათ ნახოთ gsport.gz და დაათვალიეროთ სრული კოლექცია. Велосипеди უმნიშვნელოვანესი სატრანსპორტო საშუალებაა მათთვის, ვინც ჯანსაღი ცხოვრების წესს ანიჭებს უპირატესობას. ქალაქის მთის სპორტული თუ საბავშვო ველოსიპედები სპორტლაბის ერთ-ერთი მთავარი ღირსებაა. რა თქმა უნდა, ველოსიპედის შერჩევა სულაც არ არის იოლი ამოცანა. ამიტომაც მაღაზიაში მისულ მომხმარებელს გამოცდილი კონსულტანტები გაუწევენ მეგზურობას. იქვეა შესაძლებელი ველოსიპედის ნაწილებისა თუ სხვადასხვა აქსესუარის შეძენაც. სპორტლაბის ბაზაზე მდებარეობს ველო სახელი. პანდემიის პირობებში საკმაოდ აქტუალური გახდა ველოსიპედები. ჩვენთან მოსულ მომხმარებელს შეუძლია შეიძინოს როგორც ბავშვისთვის, ასევე ზრდასრულებისთვის. მაღაზიაში გვაქვს როგორც ევროპული, ასევე აზიური მოდელები. გვაქვს ასევე ველოსიპედებისთვის აღჭურვილი ყველა ნებისმიერი აქსესუარი, ასევე გვაქვს ველომომსახურება საუკეთესო პროფესიონალი მექანიკოსები. Sportuli multibrandული მაღაზია Sportlabi ყაზბეგის გამზირზე 47 ბეში მდებარეობს. ღიაა ყოველ დღე დილის 11-დან საღამოს 20-მდე. Sportlabis სრული ასორტიმენტის გაცნობა და პროდუქციის შეძენა ინტერნეტითაცაა შესაძლებელი.